שיבית והם עומדים שאת חגים דודה שיקח חילוש ראש ומדרוגון אחר כך הוא הריסחר כי כאן צחובה תבולי המובה מלא פרקת שלי גם מסכידה מועדה סולס מין דודה, רום ואופי לך בצין הפלזה דיורגי, סד אחר, אבדריס תאו ירמק ודיורגי ולא מרת תאות זכות, דיורגי בוא תנוח מן את חרץ פיתו אבא ארתי, אבא לא דיסמן דבי, אבא שס ארתי, אבא לא דיסמן דבי, ג'יביס Okay, salamit, my love, I'm gonna get a little help, but it's good. It's a good training, I wish you luck with a chance. You're a good man, charge a work of you, you're a good man. I don't know, I'm gonna get a little help. Robert, I'm gonna get a little bit. Oh, my machine, the house is gonna say, empty thing, I'm gonna get a little bit. Pata! Taushi! ჩამოსული ხო და სტივი, მარა ბაბი ჩამე. მე მერე ვიზენაგებია ჩემი ბაბა. მარა, მომისმინე. შენ აბაშაში შეყოლება ვინმე ნატესავა. რას ხვია? ვი, კოჩოლეიშვილები. ოტოფოში, კი ბატონო. და ეს საკოში ყავს სანდრო ესაკია. ხო. ჩემი ნატესავი, ჩემი მეგობარი კიდევ ერთხელ დავზენ ალალოკეტელია და ის არის კიდეგაც რამევი. დავიწყე გადაღება.
რავით სადაც კი უნდა გამარჯობა მე გინდა რატომ ეცნათვით დაწისდა ძალიან მაგარი ამბავია აბაშაში მანქანას გახედე რამე მალე მაღაზია კი არა კონცერტს დავეხსენე აქ შევიდე კომით ვიღებ ხა. თვითონ დიდი ხალხი ხარო. ხელი გამეყინა. სავსე არ. აუ რატო დავაწვინე კამერა? აა საბი ფარიშოში გამეყევი. რა საყვარელი ძაღლი. წავედ. სავსეა ხალხი. ახლა უნდა შევეკუე. ახლა უნდა შევეკუე. ხო, შეხე, სადაც გავანა. აუ, ფანრები უნდა ავანთოთ. წამოვიდა. რაც შეიძლება ახლოს. აქ ეს შუაში წავ. მარი, მასი სიგნებით დროები, მეგობრებო, დაში გაგვაყოლეთ და წავიდა გება და გაგვაყოლეთ. აქი ფიქრებს თქვენზე. აჩა აბარაკები. სიმღერა უნდა დიმე. გიორგი, ავიდა. ავიდა დრო. მოდი, მოდი. ეს ის ჯერია, როდესაც შარტი ხვას. ის რა უნდა ავანთო? კი ბატონო, ავანთო. როდები, ჩემი ავანთო ყველა ფანდები, ისეთი სიმღერა. ორამ ავანთო ტელეფონის სანათურები, სუ ყველა ის და რა გაქვს სანთებელა.
ვისაც სამდებელარებს ასანტი. ეს ლაითები, ყველა ძალიან ნახე ჩემს ნახე ალამაზი იგორი ყველა. სანა ყველა არანთებს ხოლმე არ ვიცხებ. თან ეს იყო სამზად მე გადავიღებ. ძალიან ალამაზია. ჩვენ ფაბი ყველა მა. აბა ყველა მა. მოგესალმებით მეგობრებო. ყველა მა ძალიან ხო ყველა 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 ავანტო ყველა ახლა აკეთა პლანგი ყველა აი ეს ერთ არაც ვითანტებული ხედა აკეთა საერთოდ ხო და გახსნა ერთი ასია ყველა მა ეს აკეთა მყარეს მეგობრებო ავანტო ვერ ერთგარ ვიდეოს გადავიღეთ და დავდოთ როგორი მაგარი საღამო გამოვიდა აბაშაში ავანტო ყველა სამი ერთი ჩემო თონი
გაკეთონ, ხე რა ისეთი რამ გავაკეთონ. რო გადავიღო თინდა ზემოდან და ყველა კამერა, რა ბაბი, რო გადაიღო შენებურად, როგორ ის. კი, მე როგორ ის, მე ხო პროფესიონალი. ახლა ჩვენთან შუქები, მოდი ერთი რეპეტიცია გავაკეთოთ. ამა დამანა. ამათო ყველამ, ამათო ყველამ. ამა რა შეგიძლია. სულში ყველამ. ყველამ. სანამ შუსუ ყველამ. მე არანთებს მანამდე მე არაფერს არ ვიქნა. მანამდე არ ჩახვიდეს ყველა. ეი, კიდე მხარე, აი მეგობრებო. ამათო ძალიან ხო. ყველამ. დამძარი შენგენაცვალე, შენ ისე დაცანათებს შენგენაცვალე მე. ავანტოთ. ეხლა არ ჩავაქროთ, უბრალოდ აი ესე ჩავწიოთ ქვემოთ. დავმალოთ. ოღონდ არ ჩავაქროთ. ყველა ჩავწიოთ ქვემოთ. მოდი რეპეტიცია, ბაბე. აბა მიდი. როცა ვიტყვი რომელ ხარ, რომელსაც აუცილებლად დავდებ და ვანახებ თუ როგორი მაგარი საღაწო აბაშაში. ერთი აბა მე ვეცილე შემოვდრიალდები. ყველა ჩვენ თემო ჩაციებ, თანდრევი ხო? მეგობრო, თემო. დავამალოთ თუ დავამალოთ. 2 3 აბა გიორგის ხო, კარიო. მიხდით ხო პრინციპს? მოდი ახლა ისე ჩავწიოთ. და ახლა ვიგებთ. ამათო ყველა ვისაც არ აუთია. აბა აბაშა, არ დაუდოთ თოლის სხვა ქალაქებსა და რეგიონებს? ო, კარგი ნათქვამია. ადმართ. აბაშა ხოთავს არავის დაუდებს. ანა! ხოდა მაშინაბა გაგვაოცეთ ერთი. ამალეთ? 2 3 ბრავო! როგორი ბრავი ესუმა საუკეთესო. მაშინ ეხლა ერთი აპლოდისმენტები ყველამ და მზერი ყველამ. მოდი ჩვენ საქართველოს დაუკრათ თასი. სიმადლობა, ახლო უზრუნეს სიმადლობა. კარგი იყო, კარგი, კარგი იყო გოგონები. კარგი იყო, მაგრამ მიგივარ. ხო აბაშელებო, ერთი ხურვალო. კარგი იყო, სანამ გევას და გოგონებს გავტოვებ სცენაზე, მე ვიცი რომ უკვე რაღაცნაირად ეში შევედით. გვერდი და ფლანგებიც აქტიურობენ, აკეთაც იქითაც ცენტრი და გვერდი მდებარე რეგიონები რა არის, ჩემია ყველაზე ახლოს. სამტრედია. სამტრედია, კიდევ. სენაკი. სენაკი, კიდევ. მარტვილი. მარტვილი, კიდევ. მარგენი არ ვიცია. კიდევ. კიდევ. მარანი, ნუ მარანი ხო, მარანი, კი ბატონო, კიდევ. კიდევ. ქუთაის. რა ხუთია, ქუთაისსა და შორია. მოდი ახლა, სამამდე დავიქვი და ძალიან გხოვთ, არ დაიშიროთ ერთი ისეთი აპლოდისმენტები დაუკრათ, რომ გვერდი და რეგიონებში გავაგონოთ აბაშიდან. აჰა! როიცა, მზად ვართ? მზად ვართ? აკეთე მხარე, მზად ვართ? მაშინ, მოვემზადოთ? ერთი დავა გავახანძიოთ, ხაში ხუთი წამით, არსებ ერთი?
ბაბი იგე, ბაბი გადაიგე, ნახე და რა მოხდება აბაშენო, ფულს გადაიგე. ერთი, ბაბი ნახე. ერთი. ორი. სამი. იმედოვნებ, გამოდი. გამოდი თამაშობაში. აბა, კარგად მზადდებოდი. დროები. მოვალ მე. აბაშელი ხოხა, კი, სახელი, სახელი გადმოეცი და მეთქვია. მარიამი. მარიამი, კიდევ? მარიამის გარდა არავინ არ არის იუბილარი? მე, მე, მარიამი, ვისაც აქვს ასეული იუბილარები არიან და მოდი ტაში დავუკრათ იუბილარებს და დღეს ჩვენ ძალიან და მარიამი. საფო იუბილარია, საფო ყოფილა იუბილარი აქვს. Hey,
უბრალოდ და გიცხრათ რომ მიხარხართ. საარჩევნებრივი საღამო ნელ-ნელა დასასრულისკენ მიდის. ნელ-ნელა, ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უკვე ვასრულებთ. ჩვენ დაგვრჩა კიდევ ერთი სიმღერა, კელა, ხო? და შემდგომ დაგვრჩა კიდევ არაჩევნებრივი ფუერვერკი, რომელიც აი იქეთ უნდა გავიხედოთ მერე ყველამ და აი ამას ნამდვილად დაინახოს მთელი რეგიონი, ჩემო ჯიმი. აი შეიძლება ჩემი სილამაზე ვერ გადაფაროს, მაგრამ რაღაცა იქნება. მოდი ახლა სანამ სიმღერას ვიმღერებ, ხო? მოდი ტრადიციულ მეგობრებო, პირველ რიგში რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა თქვენ და ჩვენ გიკრავთ თქვენ ტაშს. ეხლა თქვენ დაუკარით ერთმანეთს აპლოდისმენტები. კიდევ ერთხელ ღამის შოუს ბენს სრული შემადგენლობით უღრმესი მადლობა, აპლოდისმენტები. ბატონ გიგა გაბელაიას რომ შეგვახვედ რა იმისათვის, აპლოდისმენტები. ნამდვილად, ნამდვილად. აპლოდისმენტები აბაშას. აპლოდისმენტები ჯიმის, ზვიოს, მე და ყველას მეგობრებო. სრულიად საქართველოს. სრულიად საქართველოს. რა თქმა უნდა. პატას მომ გადაუხადა ვინმე პატას. სრულიად დიდი მადლობა. შეიძლება და ეხლა ეს. შეიძლება ვიცხოვრე. მოკლედ, აი ერთი რაღაც თხოვეს თანხოცეღან დაგავიწყდო ესე იგი. დიახ, გიორგი. სამი ქაოს ბიჭებიო. ულოცავენ მარიამ კაჭარავას დაბადების დღე, მაგრამ მორჩა სიმღერა, მაგრამ ულოცავთ და ტაშმეის დაუკრათ მარიამს. მოდი აბა დასვენების პერიოდია და ვუმღეროთ ხალხს იმის შესახებ, თუ როგორ ჯობია საქართველო დასვენების კუთხითაც სხვა ქვეყნებს. წავიდა ფაცურ დაცხე.
საგებია მანქანის დაგარგული და თუ ვინმეს ნახა ძალიან ჰეთმანე ცაცალე რა ძალიან ხო ახა ვინც გადა ბრავო, რომელი გოგონა, ის იყო საუკეთესო.